ნუ ეთამაშები ჭაგრას რამაო. ეშვით აქედან ბიჭო. 52 რატომ მოვიდა ფერი მოსული მისთან. დღეს რატო არ მოდიხარ? ჯინორია გამოიხედი აქეთ. დღე რატო არ მოდიხარ? გამომხედი აქეთ ბიჭო. ე! მამაოს კარებს არ მიეკაროთ, ეშვით ქვეით ბიჭო. 42 საათზე ნუ ქვეით წადით, ვერ მიდით. ყველა ჯაგაზე დაგიტარა. ყველა ჯაგაზე დაგიტარა. შენ მე არ ვიცი. არ მაინტერესებს შენ ვინ ხარ. ვაფშე არ მაინტერესებს შენ ვინ ხარ. გაიგე? არ მაინტერესებს. ანანად გეუბნები არ არ მაინტერესებს ბიჭო, შენ ხარ ილია მეორეს ნადიდებელი, შენ ხარ არასწორი კაცი, შენ ხარ ჯინორია. რა ქვაში? ჯინორია. პატრიარქი არ დაგე. რა? პატრიარქი არ დაგე. პატრიარქი აგერ ქრისტე ბიჭო, ილია მეორე დეში ქვე ბიჭო, წადი. წადი ქვევით დეში. წადი, არ ვიცი არა, დეში ქვე ბიჭო, წადი. წადი, გავხდე? რას იზამ? რას იზამ? მე რას მეჩხუბები მე? არ გეჩხუბები, წადი ქვევით. წადი არ მიეკარო მამაოს, ბიჭო, შენ არ ხარ მამაოს და მოსაშვები, არასწორო შენ. ეხლა არაფერს არ ვამბობ, ხო? ვერ იტყვი შენ აქ ვერაფერს. გაიგე? ვერ იტყვი თქო შენ აქ ვერაფერს ვერ იტყვი. მე ვიდა ყველაფერი. თქვენ არასწორებო, თქვენ რა ის ექიმები ხართ? ვისი ექიმები ხართ? რა ის? ვაფშე რა გინდათ აქ? ვისა? ხო შეჭამეთ ქრისტე, თქვენ არასწორებო. არა, ეხლა არ გეუბნები, საერთოდ. ბევრი ხალხი რო არის, რატო უნდა იცოდეს? რატო უნდა იცოდეს, რატო? აი ის ქრისტეს რა? ვის ემანება კაცო? არა უნდა შენ არავის არ უფრთხილდები, ბიჭო. შენ თუ მაგას მეხვდები, მაშინ ნუ ანათებ შენ ძამი. შენ თუ მაგას მეხვდები რომ მამა შენ არ ხვდები არაფერს, ბიჭო. შენ არ ხვდები, წადი ქვევით ხო. აი, გასვი შენ რა ისე წახვალ ახლა მიმას ამ 42 საათზე არ მესუბე. წამოდი შენ სახლში, მოვდივარ ცუ ყველა ახლა. წაგვიყვანე ოჯახში, წამო. წავედი. წამოდი, მოდი და დავლიოთ, წამო. წამო და ხვალა სახლი მასწავლე, ხვალაც უნდა დაგეკავო. რა ბიჭო, ნუ მე მივუყუნები, წადი სახლში. მამაოს კარებს არ მიეკარო. მამაოს კარებს არ მიეკარო. გეიმო, დაი რა რო ხარ, წადი. ის მომეცადე როგორც ნუ ის რა ხარ, ხო? არაფერს იმიტომ არ დღეში რა. თქვენ მონებო, თქვენ ექიმი მოიყვანეს. ვისი ექიმები ხართ, ბიჭო? ნარიმანს რაში ჭირდება თქვენი ექიმობა? არა, მე და შენში არ უნდა იყოს მაგ ექიმობა. მე და შენშია, მაგას თავი დაანებე, მე და შენშია. არავინ არ ვარ ქრისტე ნარიმანი. ამის მესამე ნუ მოხდა. ეი, ვინ რამე? 12 საათზე. მე იტუზებ აღა სამეტრიანი. მე რომ ვხვდები მაგას გეუბნები. მოდი რა, ვიღაც არ რაღაცა ნორმალურად ადამიანს რომ მიყვან ისე. მე ვამბობ, ისე მე მოვალ, მაგრამ ეხლა მე დღისით მოდი, აქ ვართ ჩვენ. აქ ვიქნებით, შევხვდებით. დღისით მოდი, ვილაპარაკოთ როგორც კაცი კაცთან. გინდა, რაზედაც გინდა იმაზე ვილაპარაკოთ. მე რომ მეუბნები. შენ რომ მოდიხარ. ეხლა სახამოს რომ ტაშ რას ქვია რა, მოსალოცად ვარ მოსული და შენ მოხვედი ახლა აქ. შენი ნახვა მინდა. გოლოცულა არა თუ ხე? რა? რითი არა რო ხარ და რითი ვაწუხებ მე მამა? მე კარზე ვიღებ. არა, კალკულირებ რა შვაში და მე აბა ლოცვით წუხდება ქრისტე. შენ ბიჭო ავადმყოფი ხო არა ხარ? ე? ავად ხო არა ხარ შენ? ექიმი მამაოს კი არა, შენ წაიყვანე სახლში და იმკურნალე ჯიგარო. გაიგე? შენ იმკურნალე. რა ესე ლოცვით წუხდება ქრისტე? ლოცვით წუხდება ქრისტე? რომელი ხმაური გეხმაურები კი არა, ბიჭო? ეხლა აბა რატო აკაკუნებ კარი? რა შვაში? რატო უკაკუნებ ღამის 12 საათზე? რისთვის ვინა ხარ შენ? იმიტომ რომ მითხრა რომ რა გითხრა? როდის გითხრა? როდის გითხრა? შენ ხარ არასწორი კაცი. შენ ხარ მატყუარა კაცი. იგე? შენ ხარ არასწორი მატყუარა თქო გეუბნები. წადით ახლა წეიყვანე შენი მექიმი და დეეშვით ქვეით. ამას რომ ადამიანი. ევი, მაგრამ ღამის 12 საათზე ვიდა მე. არ ჭირდება აქ მამაოს თქვენი ექიმები და თქვენი ტრავმატოლოგები დეეშვით ქვევით ბიჭო. 12 საათზე მოდი. ხარ რაში აი. მე ვარ. ჩემზე აქ არავის არ უნდა აი ნაღდად არ მინდა მამა. აგიტომ მოხვალ საერთოდ არ მინდა. აქ აფერისტი. აფერისტი. ვაფშე არ მინდა გამოსვლა. ილია მეორეს კანტორის წარმომადგენელი ხარ ბიჭო და შენ მამაოსთან ვაფშე არ უნდა მოდიოდი. არა, მამა 35 წელს შენ კი არა, ჩემი 1000-ზე ერთად რო დავდგე. გითხრა? გითხრა მამა ნიკოლოზ მოვდიო? გითხრა? დღეს გითხრა, რატო არ გაგიღო კარები? რა სიტუაცია? რატო არ გაგიღო? ასე მაშინ მამაო, მატკუ არაა? მატკუ არაა მამაო, ხო გითხრა მოვდიო? რატო არ გაგიღო? რას ყვირილზე არ გაგიღო? არასწორი ხარ, მატკუ არა ხარ. ე, ჯინორია, მატკუ არა ხარ. ესე? ასე იყოს კი არა, ასია. წანმა არ მოგატყულო შენი არ ეშინი არა, დე სახელი. ეგ მახოხიარება. არასწორები. არა არასდროს ვერ მინდა. მე ჩვენ შორის არასწორის ნანა რა შუაში არის არის თავშია. ჩვენთა შორში არის თავში. ისინი არაფერი შუაში არ ნანას უიყენებ. რა შუაში არის? გეიყოლე ექიმი და წადი ქვეით. მამაოს არ ჭირდება ექიმი, გეიყოლე წადი ქვეით. ღმერთმა გიშველოთ ყველას რა, მაგას. შენი შენ უშველე შენ თავს. ჯეში ჯიგარო წადი აქედან შენ უშველე შენ თავს. ეგ უშველე შენ თავს ხო გეუბნები. შენი საშველი მე რა მჭირს. ღმერთთან ვარ მოსული აქ რა რაზე მოვდიხარ? დღე რატო არ მოდიხარ? დღისთვის რატო არ მოდიხარ? მოსულიყავ. ქრისტე არ არის მამაო? წადი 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 წადი. გეიყოლე შენი ექიმი და წადი. წადი. ვინ გამოვა, ვიდო ძალადობ და გამოდის მერე. ხო, შენ ძალადობ. შენ ძალადობ მამაო. ეგ? შენ ჯინორია ძალადობ მამაო. მე ალეკო პეტრიაშვილი,ავლელი პეტრიაშვილი გელაპარაკები. შენ ხარ მოძალადე, შენ უმალავ ღმერთს ქართველ ერთს. შენ არასწორო კაცო. გეიყოლე ექიმი და წადი. კაი, მე გავალ. კი ბატონო, უნდა გახვიდი, აქ არ არის შენი ადგილი. აქ მამაოს გარშემო და მამაოს წინ შენი ადგილი არ არის. წადი. წადი დეშვი აქედან. მე მამაოს ეხლა პატივცე და მაგ მამაოს კი არ ცემ პატივს. წადი, წადი, წადი და უთხარი ყოველთვის ჩამივარ. შენ სისტემას უთხარი, ვისაც ემსახურები. თურს რო გიხდიან. ჩამივარ და კოვზი ნაცარში ხო გიჟები და არა, ცი მწამე თუ იცი. რა სიმწ მიჩივლე წადი მიჩივლე წადი წადი კანონით მომიდექი მიჩივლე. შენ ხარ სისტემის მონა. შენ მამაოს წინაშე აქ ვაფშე არ უნდა მოხვიდე შენ. წადი გეიყოლე შენი ექიმი, მამაოს არ ჭირდება შენი ექიმი. ექიმი გჭირდება შენ. კაცობაში რო გიმკურნალოს, კაი? დე მამაოს წადი ჩამოვალ, მერე ვილაპარაკებ. წადი. სხვა შეგხვდები, შეგ შეგხვდები წადი. წადი. შეგხვდები ხო, რას ლაპარაკო რა, მოგაკითხავი. თქვენ სისტემის ბიძინების და სააკაშვილების მონებო თქვენ. ეს ვით აქედან აქ არ დაგინახოთ ამ მსულებს. რისი დიაგნოზია იასნი? შენი დიაგნოზია? ვინ არის სექტა? შენი დიაგნოზია არასწორი მამა ნიკოლოზ ძმაო, ასე როგორ ექცევი ძმაო? ასე ვექცევ, ასე უნდა, ასე რა, უნდა იყვირო? აბა რა, თუ საჭიროა ვიყვირო კი არა? ეს შეიძლება. შენ გასხავ სისქს სახეში, ბიჭო, თუ დამჭირდა ჩემს. დეში წადი. გეიყოლე შენი ექიმი არ ჭირდება ღმერთს აქა თქვენი აվել მოდი აվել და მათხოვრები ესე. ეს უკვე ვიცქო ბიჭო. თუ რა მოდი და თქვი რა თუ არა რა ეს თქვენ თქვენ. მამაოს თავი დაანებეთ თქვენ გიენებო თქვენ მათხოვრებო თქვენ. მამაო შეჩუმა. ვინ უღო კაცო საქმე ვიყო ამის შობა შენ შეაძუღებ სხვა.